ბედის წერის იებზე მე დაგიმხნე ეკლები. ჩემით ცოტავდები და ისევ ჩემით ბევრდები. მე ვარ შენი წურვილის ჩანჩქერების ზმანება და სამოთხის ხის ხილით შენი ნაყრობანება. შენი ღამის სითეთრე, დილის ჩამოღამება, შენი ხმალის კისერი, ნეკნის დაცოტავება. მე გაგიჩენ იარებს, მერე მევე გიშველი. მე ვარ შენი ჯვარცმაც და გარდამოხსნაც მზისფერი. მაშინ გაგიწვიმდები ცეცხლი რომ მოგედება. მე ვარ დილის სიწმინდეც, ღამის კუნაპეტებაც, ჩაქნეული ხელიც და დაჭიმული მშვილდებიც. ცისკრის ანი დაირქვი, ბინდის პოევიქნები, უიმედო ოცნებებს დაგირწყულებ ახდენით. ციდან სეტყვად წამოსულს მიწაზე ქვად დაგხვდები. ისევ დაგცლი აგავსებ მზაკვრობით და ღმერთობით, ისევ დაგამუნათებ ჩემი ერთადერთობით. სხვას არაფერს კპირდები, ვუჩუმდები დანარჩენს, ხან მოგდებ, ხან გაგირბი, ხან მოგკლავ, ხან დაგარჩენ. ცოტაც კიდევ მეომე, ცოტაც კიდევ გასძელი. მე ვარ შენი ჯილდოც და მე ვარ შენი სასჯელიც.